ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტულ გამაჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანებასთან არსებულმა სპორტულმა სექციებმა აქტიური მუშაობა სექტემბრის დასაწყისიდან დაიწყეს. კალათბურთის სექცია ერთ-ერთია, სადაც ბავშვების სიმრავლეა. კვირაში 6 დღე ნორჩი კალათბურთელები უფასოდ საწვრთნელ ვარჯიშებს თითქმის 2 საათის განმავლობაში კვალიფიციურ წვრთნელებთან, აზამ ჟავანაძესთან და პექა გოგუაძესთან ერთად გადიან. კალათბურთი არის ძალიან პერსპექტიული სპორტი საქართველოში და რაიონი გამგეობა სპორტის კომიტეტი გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ბავშვებმა ივარჯიშონ უფასოდ. ეს არის ძალიან დიდი პრივილეგია იმისთვის, რომ დღესდღეობის საშუალება ვისით რაიონის როგორ არის, პირადად ოზურგეთის და ამიტომ კარგი არის, ბავშვები იღებენ აქტიურად ამ სპორტში მონაწილეობას, მოდიან, ეხა სკოლა დაიწყო და გაორმაგებულ რაოდენობას ვლოდებით ფაქტიურად. სკოლებიდან ძირითადად ყურადღება გვექნება გამახვილებული პატარა ასაკზე, 2009-10 წელს დაბადებულ ბავშვებზე და თავის შემდეგში ჩავერთოთ ოფიციალურად ტურნირებში, საქართველოს ჩემპიონატებში შეკრებები გვექნება. ამიტომ მე პირადად სურვილი მაქვს, რომ ეს დარბაზი აივსო. კალათბურთის სექცია ოზურგეთის სპორტის სასახლეში გახსნის დღიდანვე ჩამოყალიბდა და ისევე როგორც სპორტის სხვა სახეობები მაღალმოთხოვნადია და ბავშვებში დიდი პოპულარობით სარგებლობს. 7 წელია უკვე რაც კალათბურთი ვარ და ეს სპორტი არის აუცილებელი ჯანმრთელობისთვის, რომ შეეული ხნეთ იყოს და ჯანმრთელი იყოს და ავიც ყველას უჩვენე რომ შემოვიდეს კალათბურთზე და დაკავდეს აი ამ სპორტით. ძალიან კარგია, იმიტომ რომ უფრო ბევრი ბავშვი ივლის ვარჯიშზე და ამით უფრო დიდი შანსი იქნება, რომ უფრო გაძლიერდეს კალათბურთი ოზურგეთში. ბავშვებთან ერთად მადლიერებას გამოთქვამენ მშობლები, რომელთა შვილები ჯანსაღი ცხოვრების წესისა და სპორტის გამორჩეული სახეობის არამარტო გულშემატკივრებად, არამედ მოთამაშეებად იქცნენ. ესე იგი, ჩვენ ყველა მშობლებიც ვესწრებით და მოხარული ვართ ყველა, რომ ხალბატონი აზა ენერგიას არ ხარჯავს. პირადად ჩემი სამივე შვილი იზრდება ამ დარბაზში, უსასყიდლოდ, არაფერს არ გთხოვენ. ყველანაირად ცდილობენ, რომ გვერდში დაუდგნენ, ეხლა მით უმეტეს მოიყვანენ კვალიფიციური მწვრთნელი, რომელიც ძალიან დიდი ენთუზიაზმით შეუდგა საქმეს და რავი ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ რავი წელს რაღაც ტურნირები ტარდება და რაღაც შედეგი იქნება და ვასახელებთ ოზურგეთს. ჩვენც რა ვიცი, აი მშობლებს არ ხარჯავთ, არ ვიხარჯებთ მაქსიმალურად უბრალოდ და ვეხმარებით წნელსაც კი რამე შეგვიძლია, ისინიც არზოგავენ თავს, რომ ასახელონ ჩვენი გურია. სპორტული სექციების აქტიური მუშაობა ახლებური მიდგომებით, რაც შეიძლება მეტი ბავშვის დაინტერესება სპორტით. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტულ გამაჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანების ხელმძღვანელობა ზადაა ყველა გამოწვევასა და სიახლეს ფეხი აუწყოს. დაიწყო ახალი სასწავლო წელი და ჩვენ მზადდავთ ამას. ჩვენს სამსახურში დღეს არის 17 სექცია არის, 46 ჯგუფი არის, სამწნელო 46 ჯგუფი არსებობს და ეხლა თქვენ უყურებთ კალათბურთის ვარჯს. აი ნახეთ როგორი წადება არის. ახალი მწვრთნელი დაგვემატა ჩვენ ხალბატონ აზასთან ერთად. ამეცადინებს ესეც ბავშვებს და გარდა ამისა ჯგუფი გავხსენით ჩვენ კიდევ სოფელ კონჭკაში, რომელიც ესევე კალათბურთს ემსახურება, კალათბურთის განვითარებას და ყველანაირად მზათავართ რა მომზადებულები შევხვდით. ამ ახალ სასწავლო წელს. რა შემიძლია ეხლა გითხრათ? თქო ყველას მშობლებს, გაითვალისწინოთ, ჩვენი მოთხოვნა არის ეს, რომ ბავშვები მოვიდნენ და ჩაეწერონ სხვადასხვა ჯგუფებში. ეს ყველაფერი არის უფასო. დღეს უკვე ოზურგეთში აღზრდილი კალათბურთელები საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში წარმატებით თამაშობენ. უახლოესი გეგმები კი ნორჩი ჯუნიორებისა ბელიგის მოგებაა, რომელიც ამჯერად საქართველოს მასშტაბით 2005-2007 წლებში დაბადებულთათვის ტარდება.